შალვა პაპუაშვილი უკრაინაში დაღუპულ ქართველ მებრძოლთა ოჯახებს ახლობლებსა და მთლიანად საქართველოს უსამძიმრებს. Როგორც მან ჟურნალისტებთან განაცხადა, რუსეთ-უკრაინის ომს 33 ქართველი მებრძოლის სიცოცხლე ემსხვერპლა. Ეს რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის დიდი დანაკლისია. Ბოლო რამდენიმე დღეში 6 ქართველი სიცოცხლე შეიწირა რუსეთის აგრესიულმა ომმა უკრაინის წინააღმდეგ. 33 ქართველი ემსხვერპლა უკვე ამ ომს და მინდა მიუსამძიმრო დაღუპულების ოჯახებს, მათ ახლობლებს და მთლიან საქართველოს.